დღესაც ღვინის ფესტივალი იმართება. მათი ნაწილი ალბათ ბოლომდე ვერ ხვდება, რამდენად მნიშვნელოვანია ღვინო და ღვინის ფესტივალი ქართველი ხალხისთვის. ნაწილს არც ღვინობის თვის შესახებს მენია, თუმცა მიუხედავად ამისა, სწორედ იმიტომ, რომ ქართულ ტრადიციებზე უფრო მეტი გაიგონ, უცხოელი ტურისტები ქართველი ხალხის ზეიმს უერთდებიან. ღვინო ჩვენ არ დაგვილევია ღვინო, თუმცა სიამოვნებით უერთდებით ამ ზეიმს. საქართველო ძალიან ლამაზია. მოგვწონს ქართველი ხალხი და ლამაზი ხედები. დიახ, ღვინო კარგია. ღვინო იცით რა არის, ღვინო ყოველგვარ წამალზე კარგია. ღვინო ხსნის გონებას. ღვინო არ ვიცი. არ ვიცი. ახლა ის ძალებს იკრებს, რომ გაბედოს, რომ მთელი ემოცია გამოუშვას. ეს ცეკვა მისთვის სული სამოძახილია. შვილის ხსოვნისთვის, სიონის ტაძარში სანთლის ასანთებად მისულ 77 წლის ქორეოგრაფს გულმა ვერ მოუთბინა და მისთვის ახლობელ რიტმებს აღყვა, თან ისე, როგორც არავინ. რაღაც ისეთი რიტმი იყო, მე ახლა ქორეოგრაფი კაცი ვარ და რიტმა რაღაც მომცა სტიმული, რომ რაღაც მოძრაობა გავაკეთე. მრავალფეროვანი და საინტერესო ადამიანებისა, ტრადიციულ ღვინის ფესტივალს ტრადიციული კერძები, სასმელები და სხვადასხვა ნაწარმიც ამშვენებს, რომელიც უკვე მეოთხე წელია ამ ფესტივალის განუყრელ ნაწილად იქცა. გადავწყვიტეთ ჩვენს ყველაფერი დეტალურად დაგვეთვალიერებინა. თეთრებში გვაქვს შარდონე, თეთრი მშრალი, ასევე გვაქვს კახური, თეთრი მშრალი, ხოლო წითელ ღვინოებში გვაქვს ქინძმარაული, წითელი ნახრო წყვილი, ყვარელი, წითელი მშრალი და ასევე კაბერნე საფერავი ქვევრის ღვინო. ჩვენ გვაქვს გემრიელი, ტკბილეული წარმოდგენილი, როგორც ყოველ წელს ღვინის ფესტივალზე. აი ეს რა არის? ეს არის პორტოხალი, თეთრი შოკოლადით არის უგემრიელესი. და შემიძლია დაგპატიჟოთ? აი ამას გავსინჯო, თუ შეიძლება. რანგებრიელია. ფიქრობ, ძალიან სწორი არჩევანი გაკეთდა, რომ აი ამ ადგილზე იმართება ორ ქარვასლას შორის, ისტორიულ ქარვასლას შორის და არც შორს არის მეიდან ბაზარი, რომელიც მე-19 საუკუნეში ეწოდებოდა, რა თქმა უნდა, ახლა გორგასლის მოედანია, თუმცა ვფიქრობ, რომ ლოკაცია ძალიან კარგად არის თამადასთან არჩეული, თამადის მონუმენტთან. აი, ერთი სიტყვით რომ ვთქვა, იდეალური სინთეზია ძველის და ახლის, ხო? აი, მე ეგრე ვიტყოდი, ძველის და ახლის არც თავარია, ძველი მეღვინეებიც არიან და ახალი მეღვინეებიც, რაც ძალიან სწორად უკავშირდება აი ძველს და ახალ თემას. ქართული ღვინის ფესტივალი უკვე მეოთხედ ტარდება. ეს არის ღვინობისთვის ტრადიცია, რომელიც არაერთ ტურისტსა და ადგილობრივ ღვინის მოყვარულს აერთიანებს ერთ სივრცეში. ფესტივალი ფორმდება მუსიკალურად და არაერთი გასართობი პროგრამით, რომელიც კიდევ უფრო დაუვიწყარს და შთაბეჭდილებებით სავსეს ხდის ამ დღეს ღვინის მოყვარულებისათვის და არა მარტო მათთვის.